აგიხდე ათასნაირ ფერებში ბოლოს კი ჩვენ ნახავთ მაღლობას თქვენს ღიარ სახებში მაფრინისას დავიფასკით უნდა ჭიდაობას როგორ რა უნდა ჩვენგან გახსენდება რომ ფეხის გამობრაუნდა რიანი ცირკის გარები ნუ ჩაული შეუცველა დაივიწყე ყველა მზარდები Ratirci, che la cascani me busu e che la fine verdi me ore che la spada game ore ma auda ci da o masra unda prendiamo gra unda Esi წაიღე ბარათი. მეტი აღარ მინდა. უგთა წაიღე. მეტი აღარ მინდა ძალა. წაიღე. Ragazzi, vieni così. Che dico? Tu te come eri? Oh, che dico per altro, dove vai? Es ყოფილა კერგეტი? კერგეტი აბა რა არის? ეს არ კერგეტი. რაგაგი. რაშო გადაირიგა თო? წაღია, პეტერგა? მეტი რაღა გინდა, 5 ფუთია ამაში. რა არის გასე? ბამბა ბიჭო, ბამბა? ჰა? რა მოხსე პირდაპირ მითხარი. სამანას მიდლევი, ტომარაში. შენი ხათი, მეტი აღის. რა საძლევია შეუწერო მაგნიგოში. სამ დაჩაუს. ო, კარგი პასია. 15-ს კაპიკი არ დააკდე. რა 15? ია შენ მოგიკვდება გაძლევ 3-ს გაძლევ. აღარ ავყიდი. კაიფას გაძლევ შენ თავი მომიკვდება კაიფას. სამედი ხარ ბიჭო. აქეთ არ მოიყვანა გული კაცო. აღარ ავყიდი. რა ვარყიდი? ბიჭო, მომიცინე კაცო. აბას გიმატებ კაცო. წაგიმატებ აბას. რა გინამეთ? კაიფას ვეძლებ. სამუსლში მიდიხარ ბიჭო. უკან მიდივარ ლეჩხუმში. იმის იგით ასრულყა ბიჭო, იმის იგით. ჭიდაობა წაქცევამდე. ეს არაბიელი ციკლი. გამარჯობა. ახმედ მუხამედი. რა არის ეს? ეს არ იყიდება. ეს გრამფონია. დადი შენ უკან არის დაჭი. მოდი აქ. მედი შენ უკან არის დაჭი. შესანიშნავი სანახაობა. ბელგური სიმონატილეობენ. ნობილია თლატები, დალოსები და მოჭრაები. მარაჯის ლომები და ვეფხვები, დაუდებელი ფაუნები. ახმედ მუხამედი. ეს არაბიელი ციკლობი. ატარა გონდანელი, საშინელი ძალის პატრონი გიჟუა. თემოიმერეთის სიამაყე და ძმები მოდებადები გიგა და ვალიკო. გამარჯვებული სპარსი შიგაირანის ხრაგზის ჩემპიონი მუხამედ ახმედი ორთა ბრძოლაში იწვევს მოხალისებს დიახ ვინც აწუც გამიძლებს ჯილდოთ ვიძლევი ათმანეთსო Morgan, ven hier, Morgan. Kassanda! Ama biz gidip gidelim. Tamam mı? რა გინებას? ჭიდაობა. სახელ. ალენიგე. ვარი, ცოტა ხმა დაბალანებას უხე წყალგაღმა ხომ არ გონიო. ბურძგლალაძე. რა უბედური გვარი გქონია, ხალხს დამიფეთებს. პროფესია. გაბრძანეთ? პროფესია მეთქი. რა მოხელე ჩიქვანი ხარ? კაკალს ვერტყავ ლეჩხუმში. ხელმარცხნივ სუღავეს ტომში კაკლის გამოჩენილი მართავი ზემო მაზრიდან კალენიკა ლეჩხუმელი
არაფერი შეგიძლიათ უბედური თამაშები იაშაზგებით და გენასრე აჩემისა ულვაში ახშარ აკგალულილეთის ხმარებისათვის კვანტისათვის ყურებზე პორტიალისათვის კალენი გელეჩხუმელი მოხსნილია შეგიბერნიდა დაძე კიდე თუმანაშენია ჰეიო წაიღე თუ მანდა თავი დამანებე რას გადამეკიდო ვიღაცო ხედი ხარ საწავიდე ვიგანუშო სასაწოლად მოვედია იდავა ისეთი გრიგია და გამოგივიდა გადაირია ხალხო კარგად ვინც არ მიცნობს ვერ მიხვდება ვერასოდეს რა კაცი ვარ ან რა ღმერთი მძაფს რისკი ვინც არ იცის აღარ მიკვირს არის მოდეს რომ საჩიც ვერ მოიგებს ძაფს ისკი მაგათარი საქმეა მაგრამ ასე უზომო უკვე მედის პედია ყველაფერს მომსახვარია სპარა დავიღალეთ აღარ ვიღახარა ჩვენს მოვისმინე ყველასერთან ვერაუყვებდა მოგამუდამ ვერ მოიგაცრა ცხოვრება ცირკია ლაპარაკი აღარ უნდა თეთრი ვერას დროს გაშავდება ხო და მეც თამაშობ სულელი მოთხუდეს თუნდა ამით არაფერი შავდება ზოგჯერ ხომ ტყუილიც სიგეთის სამსახურშია და მიჯერებს სწორედ ასეა არ ვჩივი და მაინც სიმართლე ხომ ამაშია გული რომ ტკივილი წავსეა ადექი ბიჭო გაკეთა ქვეყანა ეს ვიღარე დავიცოდი გაინძერით ნიკიფოს გამომარჯოს, ნიკიფოს. გაგიმარჯო, ჩემო ბატონო. ნახეთ თუ კაცი ხარ. გამოსასვლელია ბატონო ბადო. ძალიან მორყეულია. იმ დღესაც ხომ გითხარი. შეკეთება მაინც უნდა. ხოდა შევაკეთოთ მე. კი ბატონო. აბა აკეთეთ ნახე ნიკიფო. ამას ხო არაფერი უნდა. არა ბატონო, მაგას არაფერი არ ჭირდება. ხომ არ ჩამოვედეთ ბატონო ნიკიფო? არა, ბატონო, გზამდებოდეთ. მოდით ბიჭებო, მოდით. დაუჭირეთ მორბალი. აბა ჰე. კი რა გვარი ვარო? ურძგლადაც. სადიშოვე თუ კაცი ხარ, ა? მაგარი არ გამოგვადგება. კაკლის მერტყავი ხარ, ხო? კაკლის მერტყავი, კაკლის მრეკავი, ლეჩხუმელი მრეკავი, პირდაპირ მრეკავი. საბოლოო პასუხი მითხარი, არ მითხრა, ახლა არ ვივარგებ. ნატაშა, აი ესაა, წუხელ რო გემოვნებოდი, ამნაირი არ გინახავს, არაფერი თქვა. დაცემონა. მოდი ესენი ხორში ჩაივან და უკან დაბრუნებისას პასუხი მითხარი. დარება ხომ იცი? თუმცა ლეჩხუმელ კაცს როგორ არ გეცერდება. მე პატარა სამუშაო მაქვს ჭიდაობის ხელოვნებაზე ტრაქტატი დამიკვეთეს და ამაში. არ დაიგია. ჩემი 30. ჩემი 50. მეც გადავიხადე. რა გყავთ? 4 თუზე. წარმოადგინეთ. აბატონო, 4 თუზე. ერთიც რო ხარი? საიდან გაჩნდა შეკურაში 5 თუზე? მე რა ვიცი, საიდან გაჩნდა? როცა ვაგებდი, მაშინ რატომ არაფერს მეკითხებოდით? შენ ხარ მასპინძელი და პასუხისმგებელიც. თქვენ მოტანილ კარტზე მე რატომ უნდა ვაგო პასუხი? საიდან 5 თუზი? საიდან 5 თუზი მეთქი? გაიხი აქედან. საიდან 5 თუზი?
ხდება რა შანსა? არის ცირაში დაწარი. დამდგენები. აბა შედიცი. ვარჯი ვანალე, კანედიკა სადახარდიკო. მოდი მანე. უს თქვენი დედალაკირე. დაგქებაგა. შობელსა, ახლა გაიგე. აი, მომხლა მომშენდი თაკედა. ამოწმ სამდა. აი, პრიეტაკედა. აჰა. კეთრი თაკედა. ეი. დაბრუნე ფული. ფული. ადი შეკიდე ვერ შევედი რა. შევედი და არავითი, ახლა შენ გააგეთ. ირბიდე, არ გაჩერე კანედი. ახლა ხელი. შენ და ადა კიწელი ხდება. საღე ბიჭო, საღე. საცავ. ლეჩხურში. არა უჭა. ეს. რა გინდა რო ქნა? შეუშვი მაგ თავში რომ ფრანგულ ჭიდაობას კვანტი არ ჭირდება. რა გასაკუთრდა შენ ფრანგულ ჭიდაობას და რომელი კელტების თავმოყოლი შეყავდი? და იქ წაშერი მასწავლის ოჯახი. ჩემასწავლებელს ნოაგინემ კაცად იმან მაქცია. კაცად უქცევია თურმე. აღოდი ჩაჩეხე. ეგ არა მაქცია შევხერო ან გამიშვი ჩამეკთა ჭაჭები. სადიყურები შენ დაგექცა ოჯახი. იმისთვის კვლავ. აიშენ. მამა მოგსო ძალიან ნიჭიერია. ნუ მასლებ, მანძილი დაიცავი. დადევი ხელის გული. Აშალე. დათვალე. რიანს გაჩაუხიე. Amo, Tristan Bagratowicz. Anara, შვილოჩემო. ძალიან გაცოთილია. ძალიან გაცოთილი. თუ კაცი ხარ იმ ბავშვს მიმხედე? კი ბატონო. ანარა. ხელსოდარ ხომ იცი? მე რა რო ვიცი? გეცოდინება. აბა შენი მასწავლებელი მარტო კვანტის ტრიალს ხომ არ გასწავლიდა. როგორია? ერთი გვარის ვართ, და ჩემი მასწავლებელი. გვარი კაია, კაი თქვენ მოგივიდეთ, მაგრამ ამ გვარით შორს ვერ წავალთ, ამიტომ ახალ გვარს გიმზადებთ. არ მითხრა, არ მინდაო, შენ არ გინდა, ჩვენ გვინდა. მე აგერ უფასო თუ ანჭებ აზნაურშილობას. არ მინდა მე აზნაურშილობა. გლეხად ვარ დაბადებული და გლეხად მოვკვდები. ამბროლაურ სიკითარი ვარგე. რუსეთში ენას მოიმტრევენ ამნაირი გვარის გაგონებაზე. Выступает Бурцклаладзе. Გესმის? კი. მოგრძავდით? შეიძლება. მოდი. მე ბატონო, უნდა გთხოვოთ ცნობა ჩემი შვილისათვის, გაჭირვებით დაწვალებით ნაშობ გამოსდილისათვის. ოღონდ თუ არს ნუ მეტყვი და გავისტუბრებ რაცვალია, მისი პაპა დიაკვანი, ჩემი მამინაცვალია. ბიძამისი დედის მხრიდან კახალიკაშვილი მათე, რახანია მოკვდა თორემ ეკლესიის სიყოვნათე. გიმნაზია გთხოვს ამ ცნობას, ეგერი მგორაგზეროა, ცნობა გვინდა რომ წოდება ჩვენი სასულიეროა. მე რისი ცნობის გამცემი ვარ, რომ იმღერი ამარიებს, ცირკია აქ თუ ეკლესია. მამა საკლისი ვარ, ნოტარიუსი, სოფლის მწერალი თუ მინგონი ვარ. ეს კაცი იორდანის გამოგზავნილია. შენ გაყოფა, თუ კაცი ხარ. დროზე ჩაის ორი პირიქარი არ დაგრილოს. გიულის მუსიკის მასწავლებელთან მიყვანა არ დაგავიძდა, თორე აგვიკრებს დედამისი. იქნა ბაზარში გამოიერე.
ეს გამომართვი ფაეტონის მართვის მოწმობა. თუ გაგაჩერეს იმ დღევანდელივით, ამბროლაურშია გაცემული თქვა. წადიახ. ესეც ასე. იორდანეს გამოგზავნით თუ იყავი ერთქვი, მე თავიდანვე. საციმბირო საქმეა, მაგრამ იორდანეს უარი როგორ უთხრა? არ ვიცი პირდაპირ ვეჟო. აბა კაცო, აბა. მიდი. თქვენ სახელს შემოევლე. შვილს უსწავლელს ნუ დამიტოვებთ. რა ვქნა, არ ვიცი იორდანეს როგორ უთხრა უარი. ამეტანი მონდომებული. როგორა იორდანე? ბადლობთ კარგად. რომელია იორდანე? საფიჩხილი. დიდი მოგითხვა შემოგითვალათ ბატონო. Опять пою песню свою, тебя люблю, люблю. С тобою быть, тебя любить одну. Сирень цветет, тебя зовет, нам соловей поет. Ах, поцелуй меня, я так люблю тебя. Браво! შესანიშნავია. კარგით რამ ისინი გაგულობთ. თქვენ ესე იცით ხოლმე სულ. განსაცვიფრებელია. ისე რა ქარმელოდება. რა მემართება? კანიკა, შენ კიდევ აქ ხარ? კი. გახსოვს დედამ რაც დაგაბარა? კი. ხუთ წამი ბაზარში მე ვარ, ღვთისმადლი. როდის ჩამოდი, ჩემოდათი? გუშინ ჩამოვედი. ყოველგვარ აუხებულს ახარავა. ფერდადერ ჩამოვდივარ ეჭხუმიდან. უორდღეს ჩამოსვლას ვდები და სამდღეს ასვლა. ავდამარტია იქიდან და იმით. უყურე შენ. გუშინ ქუჩაში დაგინახე, კარბოდი. გამოგერიდე. ხუარი ათქვა გერიგრე, ერთი გამიგრება. დედონიგოზი ბიჭო, ვერავინ რო გიხო. შენ ახალ და შენ მასებელი მოწყდა ნამეტა. მუხლებან სუნთყუნა. zi სახლა დედონიგოის სტილში და გზას უყურებს. შენ გელოდება. ეგ კაგალი კირკიტია. რა არის კერგეტი? აბა, ეს არის კერგეტი. ეს არის კერგეტი. უიმე. ეგი ვიყოფილა ვიგე. ბაი, გასაგებია მაგანა კალენიკე. ჰა. Iar sirkis karevi, tu chauri cheusleva. Modi di devit spat. ხარაბიელი ციკლობი მარტოფიდა. ამოვალი ვარ, კლობი. ნობილი გაკეთე. მე ხავი, ალები კალენ ჩხუმელი. ხვალ სენატოროს ქულას მიცემ. რა ქულას მიცემ? რაცაცა გასცემ, შენია შვილო ჩემო, რაც არა დაკარგულა. ისედაც მოგიგებს. მაგრამ მე 15 წუთზე დაუწვევი. ასეთი. სამაგიეროთ, ამ საღამოს ახმედი გითხოვს მე-10 წუთზე. არ მინდა გადაგახო. რამჯერს ახმედის დასათმო? თუ ერჭირს მაგას ნახავ.
იმ დღეს რომ ჯიქურ მიაწაკი და უკვე დავიმოზორები და მაყურებელში გადაჯექე ისე ხომ არ გონია? ქულას დათმო. არ გამოვა. გამოვა. თუ ჭიდაობა არის, ჭიდაობა იყოს. მიცემა მოცემა არ ვიცი მე. არ იცი კაია. ტარანი თuliта ბიძიკო. მე აქ გრაფიკი მაქვს შედგენილი. ხომ არ გონია შენით მორიხინდი აქამდე? მართლა გონია შენით დააფინეს ყველა. თუ მასია დღესახმეთს მოღუდავ, ხვალ სენატოროს გავამყელებ და ნახავ მე, აბა? წელკე დაიტრამახე, როცა შენი გააკეთო. ბადურშვილო, სათარას ჯობს, გათლას ჯობს, თურფასა. დავით ამანებე მაგ ბავშვს მიხედე ქალების ხელში არ ჩამიგდო. გამიძლო, კაციც მაგი იქნებო. თუ ფრედ დამთავრდა სამდღეს თუც არ დავიხურავო. თუ მომიგო, სალი ულვაში გაპარტათო. როგორც გინდა გაწევი ნახევარ საათი. შენ გაძელი თუ გაია. ულვაში არგიშვილის ისევ ვიქტორია კარანაძედ გაქცევდა მიგაბრუნებ უკან ხანერ ქვიტირში. განაგზა. რა განვაგზა? რა დაჭიდაობა? ხომ წავაქცი? არით. რა? არ ყოფილა და იმით. რა არ ყოფილა შეკაიგაცო? განაგზა. ხომ წავაქცი? ხომ მიწვია? რა გებიე, დავგად. ხომ წავაქცი? რატო? რა სწრაფად მოხდა რა? არ ყოფილა. არ ყოფილა? არა. ფუ! უი შედახტის რის. Selmeni qaşet salmina je. Turnir's მისნი ხალხს მიბუნდებ, ხომ სამუდამო დისკვალიფიკაციას მოგარტყამ პარიზში არ წაგიყვან. შენი დისკვალაია ერთო, რაღაც პარიზი არ მჭირდება მე. აღარ მინდა ჭიდაობა, მივდივარ. კი, მაგრამ სად მიდიხარ? ლეჩხუმში. რომელ მატარებელს მიყვები? რომელ? ფეხით წავალ, არ გამოყირო შენი მატარებლით. სარიელ-ტარიელი ჩამოვედი და ასევე გავბრუნდები. მომიკითხე შენი მასწავლებელი უთხარი ვირი ქალაქში წავიდა და ვირად დაბრუნდა თქო. ვიქტორია. ჩემ მასწავლებელს ნუ ახსენებ, შენი სახსენებელი არ არის. უგადაიხი. შენი სახსენებელი არ არის. სამი მსოფლიო ჩემპიონი მღავს გალახული არ გამოვუშვათ. თავი დამანებეთ, მივდივარ. როგორია მაშინ? მოუსრულში წასულ ხარ. კარგად იყავ. კარგი რა. მაგას შენს მეტი ვეღარავი დააბრუნებს მიყევი. მიყევი. კალნიკე, დამიცადე. შეიჩერდი, დაიცადე. მამა ფიცხი კაცია, მაგრამ გული არა აქვს. აი ნახა. შეხომ არ გონია მარტო შენით მიაღწია ფინალამდე. იცი რამდენი იწვალა მამამ შენი ხუთაულში მოხვედრისათვის. ვიცი და ხვდები და ამიტომ უფრო მივდივარ. აღარ მინდა ამნაირი ჭიდაობა. აქ ცირკია კალნიკე, ომი კი არ არის. რა სისახე. ვიცი, მაგრამ მაინც ჩემი გამგზავრები დროა. რა წაყვები ახლა კალნიკე? შეითელა მაინც. დილამდე იქნებ წყენამაც გაგიაროს. ასეთი ღამე იყო, როცა პირველად რიონში ჩამოვყევი. როცა პირველად ტივით შემოვედი ამ ქალაქში. ტივით აპირებ უკან აბრუნებას? ტივები უკან აღარ ბრუნდებიან. ტივები ადგილზე იშლებიან და სხვა ფერდებიან. სწორშვება დათია, ფეხით რომ ჩამოდის. ჩამოსვლას 2 დღეს ანდომებს, ნიგზიანიდან ნათამდე. ასვლას კიდევ 3 დღეს, მაგრამ რა მოხდა მე? არ გაცივდე შენ კალნიკე. რა გამაციებ სანდარ დამღლის შენთან ერთად? მაგდამარას მაინც წამოგახურებ. ვიცი, შენი თავი მამაშენმა დამადევნა. ბედისკმა ყოფილი ვარ, შენთან ყოფნა მიხარია, მაგრამ ხელი მკარი, იქნებ სწორგზას ვადგება, რა იცი. ღმერთმა იცის, იქნება ასე ჯობდეს. არავითარი ბოდიში არ მჭირდება. ვერ წარმოვიდგენდი თუ ასეთი პრინციპული აღმოჩნდებოდა. ოჩახ, მაწვილო, მოსაწონია თქვენი საქციელი მამის სული წამიწდება. დედა ნახე, მამა ნახე, შვილი ისე გამონახე, ნათქვამია. ასე შევთანხმდეთ, სევასტიანოვთან იჭიდებ სუფთა მოგებამდე. ახლა მსუბუქად ისადილე, მძიმე ბრძოლა გექნება. Свежий воздух лучшее питание. ეს ბავშვი გაიყანე. კი ბატონო.
სიყვარული რა ყოფილა ძალით აგეკი ძალიან თუ არ ძალიან ამას არ გეკითხება რა ყოფილა სიყვარული ახლა გავიგე Აკახად კაცო კიდევ. ალბათ ძინავ თუ ჭიდაობ. დაბადე თუკაც ვის რაღაცა უნდა მოვიფიქრო. ხოდა? კი, ხედა. ხალხმა ინტერესი დაკარგა ტურნირისადმი. თუ რაიმე საგანგებო ღონისძიებას არ მიმართებთ, შემოსავალი უსწორებს გასავალს და დავრჩებით სერიელი. აი რა ქნა შენმა პრინციპულმა შერკინებამ. კი არ გადანაშაულე. მაგრამ გამიგე და გაიგე ისი არ არის მოწყობილი ეს ქვეყანა შენ რომ გინდა და ჩვენ რომ გვინდა საერთოდ. ხალხს ტყუილი ურჩევნია მართავს, გატყუილებინებს და უნდა მოატყუილო, უნდა გააცუცურაკო, მენო გამაგებინებ და რაც გინდა ისქენიო, გეუბნება. რაც არის ეგარი, ტოვებთ მაინც აქაურობას თბილისში გადავდივართ. მაგრამ ცოტა ჭკუა ზელა დაატანე შენს. მეტად რამდენი დაგჭა სალადი? რა ეს? მალე ჩავალ თბილისში. ან ჩავალ თანანა. მალე. ხომ გითხარით გვიან ჩავალთ მეთქი. იმ თვის გადაღმა ჩემი სოფელი. კალავნებითა და პაჭიჭებით მოვევლინე სპორტულ სამყაროს შესავით. და შემდეგ ბედმა სადარმათრია ბევრი კარგი მარახა, მაგრამ რაც მაშოვლინა დამაკარგვინა და ცარიელ-ტარიელი დამტოვა. აღარაფერი შემარჩინა ამ ქალთა ლეგიონის გარდა, თუმცა არც ერთია ჩემი არც მეორე და არც მეცე. რანაირად და ნატაშა ხომ კოჟემიეკის გამოიქცა. ჩემთან არის და კოჟემიეკის სული. ეს ბავშვი გიულის მასწავლებლის მიტოვებულია. გიული კი ხიზამბარელი სოლულია. ვიშვილე გავზარდე, არაფერი დამიკლია და დამიმადლებია. რა ლამაზი მდელოებია? და ახლა კი მომავალზე ვიფიქროთ. თბილისის ცირკში სეზონი იხსნება და დიდი ფული უნდა დავხოდოთ წესით. ჩემი საქმეები უნდა გამოვასწოროთ. შენ სერიოზულად უნდა მოგხედო. ვიქტორიას ხარები უნდა უყიდო და ამ ღლავით პირდაპირ ხალხსაც უნდა უსაშოდოთ რავე. მამა შენი მოდი. მამა ჩემი 20 წლის მკვდარი. აბა ის ვინა? ვიცი რომ რა ხარაფერი მithვა იცოდე, თანაც არაფერი დამოგო, თორე ვაი შენ შავკას. ჯერელი პეპელასი არ იყო, არც გაფრინდე, არც მოფრინდე. შილიზელის ცირკი ჩამოსულა თბილისში. შვილობა ადურ. დასროლები დაუწყიათ. აბა რა მოხდა? მამა არ არის კარგად. არ ამხელს თუ არა ამ ბოლოდოს გულს უჩივის. მამი, რა დაგემართა? მაცალიშვილო. ვინ თქვა ჩინიზელის შემოსვლა? კავთიცხევის მეტელეგრაფი. აბა ჭოდი იქნება. მართალი იქნება გული ცუცმი გზნავს. არა და მე უნდა გამეხსნა სეზონი. სამაგიეროდ შენობა დაგახოდრეთ, სარიელიო.
ჩინიზელი დიდუბაში გადავარდეო მათ ყურებს დავიჭკვით. რა თვინაც არის ვინ არის ეს ჩინიზელი? ვინ არის და ცირკის მეპატრონეა. ჩვენო ხატურები გამართოთ, ავდოთ შემსწრებით. არა და ხუთილში შეყვანას პირდებოდა ბაჰადური. რაღაცა ორი შავრი დამჭებოდა და ჭიდაობასაც ვანებებდე თავს. ალო. ტელეფონია ესეც. ტრისტან, ახმედი ჩვენთან წამოვა დანარჩენები ორიანტში. ადგილები დაბებულია. კი ბაზონო. დედიკო მიირთვი ჩაი. მადლობთ. რატომ გეთი ამ კაცს ორი ჰალსტოხი? ერთი შეძინა და მეორე დღე დილით გაიკეთებდა. არ შეიძლება ყურადღება მიაქციოთ ამ ადამიანს. შარვალის დაუთოებელიაცვია. საქმეს მიხედათ ყველამ. შენ კალენიკეს ავარჯიშებ. არავის სამოყოლა არ მინდა, მარტო ვივარჯიშებ. იქნებ ეს ბავშვი საბალეტო სტუდიაში წამოყარა. გიჟოს ნაშრეს მუსიკა. მერტი თუ ანჩინი გამონი ჩემს თავს არ ვებუთნი მგონი განსაცამდენ ხალხზე ფიქრები ჩემ ფიქრო არ მრჩება ვიღლები სახშინე და რამე შევიკეთებ ახლა ეხილე თუმელი ბიჭი თურმე აღმოაჩნდა მოდი და ვისპარდი ნიჭი რაღაც ხმაზე არა გაიგონი ასეთ ამიჩი მეცადინა და მოგწონს თბილისი მომწონს რა ნახე მე არა რა უცხოური კაცი ხარ მომეხელი ერთი ამოდენა კალათი რომ არ წამოგეყო არ იქნებოდა ასეთი კალათით მეორეჯერ არ დაგინახო ბაზარში გამოიარეო ნატაშამ რა ვიცი სადაც ბაზარი იცოდე სხვა დროს მაგ კალათით არც წინ გაგიშვებ და არც უკან გამოგიყოლებ აი ფუტკარ მოხარ გიგბინა სოფლიო ჩემპიონი ჩინიზელის მოწაფეა ამას ვისწრებ გამარჯობა როგორ ბრძანდები ეს ჩვენი კალინიკია მოჭიდავე ძადი კალებაში ხომ გახსოვს დედამ რაც გაგაბა დღეს მე მაინც ხმაზე არა დღეს ბატონი კარლი გამაძლებს სამში ბადური როგორ ბრძანდა კარგად მადლობ დედა თქვენი როგორ არის არა უშავს კარგად არის სოფიკურას აიქს მადლობ კარგად მადლობ ვენ შესანიშნავი გამოიყურებით გამარჯობა დათია გამარჯობა მოშო კალენიკე ეხი ჩემოდი ჩემოდათია ქუთაისამდე მე მატარებელს გამოვყევ გამეტანიდეც ამის ფასი იქანა და მე საკეთ გამოვარ ერთი მაღლა ეყიდა ბა როგორი ამინდია რა ბრძანეთ კერკეტი ეს კაკალი რა არის კერკეტი თუ გინდა წაიღე ესაა კერკეტი ბედუადის შაშანებს წეს ისი აყვავდნენ მათი მზერით ვერ გაძღე არა რა ვიგინდა მე რა ვინა ზერ გამსვლელი და ჩამაბრეკა ყველანი ახეთ მორბილარია საშოვარს შენ თუ არ ამოდი კალენიკი ვიღა ჩამოგვიხალავს დედონიკოს ანჯი შარიაკი ერთი აი შარიაკი ჩვენია ერთი დუშაში თუ მოვიდა გადავირები კაცი
გასწავლია. ბატლაგე გიქნება გასაკ. ვინო ხერი ამ შუაღამისას? აშია საქმე. Где ты была? Держаться разгадив. ხმარა მოიყო. შენი ხმარ გავიგონო იცოდე. შეფცანდი ქალბატონო. მერკინა გიხოთ. დილას მოგლაპარაკები. დღისით, მზისით, ძველი დაყობა შუაღამისას მარტო ვარდის ხო? მოგლაპარაკ. ეს ვიღავ ხერია. ვინ ხარ კაცო შენ? დათია. რა დათია, ვინ დათია? რა არის? რა? ფული დამიბრუნე ბაადურ ბატონო, თარა თელ ქალაქს მოვდებ შენ კაი კაცო. გაჩერდი რა გაყურებს? შენი ფული. რა ვქნათ? ასე უნდა ვქნათ. ჩინიზელის ცირკში შევალ მაყურებლად. პოსტპეშილს გამოვიწვი. თუ დავმარცხდი, ისედაც დაქცეულები ვართ. თუ დავამარცხე და ხო დავაქცევთ და მაყურებელსაც გადმოვიბირიემ. არ არის ცუდი აზრი, მარტო შენ ვერ მოიფიქრებდი ესე პირველი. მაგრამ რაღა მაინცა და მაინც პოსტპეშილია მოგიღია თვალში. სულ ერთია ვინც გინდა, თუ გინდა ბახტუროვი იყოს. არ გამოყვება, არ გიკადრებს. საათებით აქვს აწყობილი ჩინიზეს ყველაფერი. ეს ყველაფერი კარგი ვერჟო, მაგრამ რო არ გამოვა? რატო? პოსტპეშილთან და ვახტუროვთან შეხვედეს უფლება. ჯერა დაგიფსახურები. აბა რისი უფლება მაქვს? ეს დავიფსახურე მარტო ამის დედაცავად. წადი შვილოსა, წადი. წადი შვილოსა. მაგრამ იცოდე გალახვას ვერ გადაურჩები. ვერ გადაურჩები. არ ხარ ღირსი და მაინც გაფრთხილებ წინააღმდეგობას ნუ გაუწევ, რომ დაგწხებენ სახეზე და მუცელზე ერთდროულად აიფარე ხელები აცი, ა? ვაი. შენ გონია მე ვერ მიხვდი? ვისთვის გამოიდე თავი? არა, რაღა მაინც და მაინც პოსტპეშილი ამოიღე თვალში. ნამეტანი გეპატარა ვარ, ხო? კლად გადაკლაპაბრე, თვითონ რომ არ მოგშველებოდა. ხომ აღარ თქვა? არ მტკივა, გამიარა. ხო? ხო. როგორ არის? უკეთესად. დაჟეჟილობის კვალი დარჩა. მაგრამ აი, სახსრიცვალი აღარ თქვა. თქვა? არა. არა თუ კი? თითქმის არა. თითქმის არ ითვლება. ხელის მოწერა ხომ შეგიძლია მოაწერე ხელი მაშინ ამ ქაღალდებს. მარილიან თვილწყალში დაუზილე მკლავი ამ საღამოს. მოაწერე, კარგია. რაზე აწერე, რატომ არ ნაკითხები? არ მაინტერესებს. არ გაინტერესებს. როდის შემდეგ? ვარჯიშის დაწყება ხომ შეგიძლია ჯერ მარტო სირბილის. შემიძლია. ძალიან კარგი. გამღამავით ივარჯიშებ მთელი დატვირთვით. დღისით ისევ კლავ გადახვეული ივლის ჩვენ ცირკში. 100 ასაჭირო დარჩენი შემდეგ. დამელოდე. კი ბატონო. გამარჯობათ. მოგრძანდით. გამარჯობა. არავინ შემოუშვა. ეს არის ჩინიზელი. გთხოვთ? დავრძანდით. დიდად ვწუხარ ბატონო ბაადურ როსტომის ძევ იმ გაუთვალისწინებელი ინციდენტის გამო. ჩვენი ავტორიტეტის შელახვა მოინდომა ხმაძურმა. არ მომხდარიყო, კარგი იყო, მაგრამ მოხდა და რა სიზამ. ისე თუ თქვენ სასამართლოდან გამოიტანთ საქმეს, რომელიც თქვენს გარეშე შეადგინა უფალმა შვანგირაძემ, ჩვენ ჩვენს პირობას შევასრულებთ. როგორ არის დაზარალებული? არის რა. წამოსობა. კლავი კარგად დაუზილეთ და წყალში გაუჩერეთ იდაყვი, ამის შემდეგ გადაუხვიოთ ხოლოდ. რას ვიზამთ ბატონო ჩინიზელი? ასე შეტრიალდა ჩვენი საქმე, პრემიერი მოჭიდავე 1 წლით გამოვიდა მწყობრიდან. ესე იგი თქვენ კი სრულობთ? რთულია მაინც, გაბზარულობა. მოტეხილი რომ იყოს საჯობებ და ვამირაგო მაგვითხრა.
ესე იგი თქვენ კი სრულობთ მკურნალობის ხარჯებს, გაცდენილი დღეების ხარჯებს, ბენეფის დაზარალებული სასარგებლოდ, წასვლისას კი ეპსოფლიო ჩემპიონს დაგვიტოვებთ საგასტროლოდ. შვანგირაძეს ჩვენაურით. აი მის პირობაც ხაზარელი დაგვიტოვა. ხო, ეს კარგია. მაგრამ ბენეფისზე თავი შევიკავოთ. ჯერ ეს დაიტოვეთ. ნახევარი თქვენ, ნახევარი შვანგირაძეს, ან და პირიქით, როგორც გადაწყვეტთ. ძნელი ყოფილა თქვენთან დავა ბატონო ჩილიზერი დავხატავდა ერთი ბენეფისი, მაგრამ ასე იყოს. გოვატყუილეთ და თანაც დავარწმუნეთ. ამაშლეთ. მოგაცო? ეხი პოსპეშილი, დედით ქართველი, ზეჭაბუკი, ლამაზი ქალების რისხვა მარმაილოს ფიგური, რვა ევროპის სიამაყე. დაგნება? ჭიდაობა. იბრძანდით გასახდელში. ასადაც არ ვიბრძანდები, ახლა მინდა ჭიდაობა. მაშინ მოვძანდით. ამგოშება ეს კაცი და რასი და მახლა გახვალ ამ ჟვერთან? აბა შენიცი. მოხალისებო ჭიდავე, რომელიც არ ამხელს თავის ვინაობას სურსორთა ბრძოლაში გამოიწვია ჩეხი პოსპიშელი. დედით ქართველი. გამოტვა მიღებულია. არერაზე დგავან ლეჩხუმელი და ლამაზო. ორჩაბრძოლა სადაც დაიწყება. ხალხი ხელავს. ძალიან კარგი. მოდის ვიხდიეთ ჩემი აუქციონერი მაწუხებდა. აი ეს მუხლი მოგაცროთ ალო სულთან გაიმარჯვა კაკლის ბერყალმა ხო მე-12 წუთზე შეწყდა ბრძოლა ხალხი ღრიანებს გესმის ხალხი ღრიანებს ძალიან კარგი სხვა ხორაფერი გინდა ალზოჩი მე? საიდან მომაგნეს? ალო? Aferisto! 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 ხილად ბატონო ჩილიზელი აქეთ წამოიყვანეთ დავიეთით გამარჯვებულს აქეთ აფერისტები ხარ დედაბუდიანად მე ამ საქმეს ასე არ დავტოვებ როსტომი და გავიმარჯვეთ როსტომი მე-12 წუთზე შეწყდა ბრძოლა ავალი ჩავატრის ავალი ლივარგა ბროლაურის ბრძოლა ლივარგა ერთი და სხვა 1000 ერთი და სხვა 1000 მოვილოთავ მომილოთავ დაგაცი ვინი ყოიგა ხაკი შეროცა გამარჯობა ძალიან მომეწონა თქვენი ფალოვანი ბატონო ბა მაგრამ ასე ამნაირად ვერ დავცილდებით ერთმანეთს სამდღიანი მატჩ ტურნირში ვიწვევ თქვენ სირთან ვაფორმეთ კონტრაქტს თუ თქვენ წინამდეგი არ იქნებით ტრისტან გავარდი ახლა ხელაძის სტამბაში იცი რა განათლებული კაცია ძალიან მე ავიატორობას ვიწყებ და პარიზის მსოფლიო ჩემპიონატში ვუთმობ ჩემს ადგილს რეკომენდაციას მე მივცემ თვითონ ჩემს სიტყვას ფასი აქვს რაგაცი აბა კარგი
კარგად ხარ შუ. მამიკო, კარგად. კარგად იყავ ჩემი. მალე ჩამო. აბა ჩემო ლომებო ცოტა იმუშავეთ ბევრი ჭამეთ. Баадур, Геннадьевна, не забудь купить мне пудру и духи Лориган. Шляпу велюровую и панаму с цветочками и вуалью, и с лентами. Да чулки Виктория фельдеперсовые со стрелочкой. Перчатки зимние, белые, черные, ажурные и гладкие. Хорошо? Конфеты трюфеля, шоколад фисташки, да какао Ван Гутена. Ой, и главное, не забудь что-нибудь для себя. Ай, მოული. გავიმარჯვე. გობას მიხედე, ჯიურის მოუარე. ნატაშა ყოველდღე ხონში ატარე. ჩემი დარჩი უგექნება. მოული, გეშინია, კარგად. კარგად იყავი. შენაირად უყურებდი შენ ხნობაზე ქოგანას, მაგრამ ცხოვრება მზეთქედზე დამაჭირა წეხი. ეგრეა. იმ შენმა მასწავლებელმა კვანტისა და შუაკაურის მეტი არ გასწავლა არაფერი. ჭიდაობა არა. აბა რა გასწავლა მართლა იმ ოჯახა შენებულმა. რა ხეზიასო. ნიგზის ბერტყვა. უფროს სიტყვა, შენზე სუსტ და უგონოს, ხელი არ შეუბრუნო ასე მითხრა. აი, დაგწევლოთ ღმერთ. აბა, ასე მასწავლეთ. Monsieur, permettez-vous, soyez sans crainte. Après vous. C'est ხერავს. კარგი ჯავრი კი არა, ფული ჯავრი მაქვს. მე რო წავამიღო, ჩინმერდებს ჩავამართმევდნენ? უარეს გიზავენ თუ ღირსეულად არ მოიგეცია, აქ ამბროლაური კი არა. რა შუაშია ამბროლაური? რაც არის, ნიგზის არაკად კი არ ჩავამიყვანი ხარ. გაიცინე, გაცელი სახე. კი ბატონო. გახედე, ქალაქში ჩამოხვედი. À vrai dire, la nuit sera très intéressante. Monsieur, une photo pour la presse. S'il vous plaît, asseyez-vous, je vous en prie. Charles, Quelle forme. Dans la grande tradition. აქ არის შულოსა, საჭიდაო სამყაროს ლომები და ვეფხვები. À peine arrivé. აი ეს არის კლემენტი ბული. მის გვერდით დანიელი პედერსონი. ორივე მსოფლიო ჩემპიონია, ერთი ყოფილი. ახლა ჟიურის წევრი. გრაფიროვერი შუაში. ძმა და ამსონები. შენგან ხელმარცხნივ, აბა კარგად დააგვირდი. რაულ დებუშე. ჩვენებურად მეხორცე ყასაბი. აი ეგ არის, აი პაპა. არის იყო ფრანგული რომ დაგალაპარაკო. ფრანგული კი არა, ქართული ზრდა მოვიწყდა. მე რა გამოსაჩენი ვიყავი აქ. შენ მე მომყევი და არც თავს წააგებ და არც ჭკუას. არჩენია ყოლა მარგია. იმ ჩემოდნები სატანაში რომ იმდენი ფული მიეცი. მე ვერ ავიტანდი თუ წალი მომწყდებოდა. აი გოსპიშილიც. ამ კაცის პატივისცემას თუ გადავიხდინე დავე. გამარჯობათ. გაშუვა ტრისანი, გიული, ვიქტორი, ნატაშა. მადლობთ. მოგითხოვს კითხვია ყველანი. სოფა ხომარზე მოგიყვანიათ. რა უცნაური ბავშვია. არა, არ იყო მაგის საშუალება ამჯერად. საბალეტო სტუდიაში გვინდოდა მოგვეწყო იქნებ ვინმე დაგხვარებოდა. გავიკითხავთ, რაღაცას მოვახერხებთ. Vous ne participez pas au championnat, monsieur Paspichil? Oh, le championnat, pour moi, c'est fini. Et la lutte aussi. On verra. Mais du championnat mondial sortira la future vedette. Elle est occasionnelle. Kalenikel et Chomsky.
მე-16 ნომრად ხარ. არა უშავს. ათეულში რომ მოხვდებოდეთ, გაისათ ისე მოგიწევენ. ერთი სუფთა წაგებისა და ქულებით ორჯერ დამარცხების უფლება გაქვს. Oh, monsieur, je vous en prie. Puis-je rentrer, mon cher? Grapirveri. Saïda გამომეცხადა. Asseyez-vous, s'il vous plaît, asseyez-vous. Tiens, mais c'est bien votre boisson tcha-tcha. Oui, monsieur. Tcha-tcha, tcha-tcha. C'est mon frère. Il a le titre de comte. Amisi ძმა მე-11 ნომრადაა საკუთარი სახელით არ გამოდის. Nous voudrions le voir arriver en finale. აშორდიას აზნაურებს მაგონებენ, მაგრამ რა ჩვენს Mon frère est le numéro 11. Il combat avec un masque noir. Il cache son identité. მაინცა და მაინცა სამყაროს სასწორხოდ ნუ გადავეკიდებით ერთმანეთსო. Toujours est-il. ერთი სისხლის ხალხი ვართო. ბებია ჩერქეზი მყავდაო, ჩვენ ყიფახების გორი ვართ. Ma grand-mère était tchèque. ახლა ასე ჩამოულიან სულ მთელ ჩემპიონატს იყიდიან თუ საჯიროდ ჩათვლიან. Je vous écoute. À mon avis, mon cher, on pourra s'entendre, hein? Je le pense aussi, monsieur. Je me demande bien si après une telle discussion, on pourra avoir un résultat positif. Nous le pensons bien. Car nous devons remporter ce championnat et je l'espère beau. Attendez, monsieur. Attendez. C'est pas vous le jeu, Patrice? Partie intéressante, hein? Combien de tocards? 2 cartes, s'il vous plaît. Monsieur. Par 4, s'il vous plaît. Moi, monsieur, je suis... je relance. Je passe. გაკეთდა ქვეყანა. საუზმეც მზადა. ჩერი ვარჯიშებს უკან. სადილობამდე არენაზე მოთხოვის უფლება მოუციათ. მეორე წლაში ხარ, კაცი მოვა და გაყვება. მე უნდა წავიდინო. ხედა? ხედა, რა იყო? ყალბი 1000 ფრანკიანი შემომაჩეჭეს. ამისთვის ვიწვალე მთელი ღამე. დაიცი რა ყალბია. ახლა ვიყავი ამ წუთას ფევით. პორტიეს ვაჩვენე და კი რაღაც პოლიციას გამოუძახა. ეგ მინდოდა კიდე. არა და გადაგდება წმინანება. თუ ვინმე უჩემოდ დაინტერესდა? ქუჩაში ნახა თქვა, ჩემზე უთხარი. აგერ იქნება, მაგიდაზე, შუშის ქვეშ. ვინ თამაშობდა ბიჭო 5 თვეს? გაგიგებენ იმ დღევანდელის არ იყოს და რა გიშველის მე, არაფერი. უღურე ამაში. მაგათი მოტანილი კარტი იყო, შეშტერო, ჩვენ ხوار ჩამოგვიტანია თბილისიდან. შენ ფლის ხარაზე ხარ. მე მithქვავს და შენ რაც გინდა ისაკი. ნახეთ ხო არა ხარ? არა, გული მაიმუნობს რაღაც. ეკიმს ხარ და უძახ. არა. ეკიმს. ამბროლაური კი არა. ამბროლაურში სულ არა ვარ ნაყოფი. პარიზში ხო ხარ? პარიზში ვარ კი. იცი რამდენი ფული უნდა აქავრექი?
ამოვწევი და გამიგეს. მაინც გამტეხა. ამდენ მოუძილობამ, ნერვიულობამ. ფული მაინც ვერ უშოვე. ვალებიდან მაინც ვერ ამოვზვერი და ვერა. იქნებით გავში მიმებარებია. საბალეტო სტუდიაში. შენ უჩემოთი ვარჯიში. მოიცი, არ შეიძლება შენი უძილობა. რატო არ შეიძლება? გლახათ ახარ და იმითო. ასე ცუდად არ ვითომ შევისაკ. არა, მაგრამ მაინც უნდა გაურთხილდეთ თავს. ახლა რვა პრინცეს აბროლაუსთან დაინახავდა კაცი. რა შუაში აბროლაუს? ოპლა. გაშინაკმეთ. ახლა ამაზე ვილაპარაკოთ. დიახ. ჩემპიონატში სულ 5 კაცი იბრძოლებს ბოლომდე. ამ ხუთეულში შედის გრაფი რობერის ძმაც, რომელსაც მთელი ბანდა ახვევია თავს. და არაფერს არ დაზოგავენ მისი გაჩემპიონებისათვის. ერთადერთ რეალურ ძალას ფინალამდე თქვენში ხედავენ. და მოლაპარაკება გვინდაო. ბატონი კალენიკე როგორც ხვდა. მიხვდი რა თქვა? მიხვდი კი, ჩემთვის სულ ერთი არ არის, ხუთეულში მაინც ვერ მოხვდები და ათეულიდან ვერავინ ავამაგდებს. მოლაპარაკებით თუ რამე გამოდნება, ამას რა ჯობია. ტარანი თვით არ არის. შენ twini ხომ არ შეგიბრუნდა. თუმცა გეკითხები რა, მე სად ქონდა რომ შეგიბრუნებოდა. ნახე, იქნებ ჭკუაში დაგიჯდე. Voilà mon cher. C'est une avance pour notre contrat. Si nous avons besoin de points, nous prendrons. Mais si c'est une victoire propre, nous paierons plus. Qu'est-ce qu'il dit? Il m'a dit de ne pas boire. C'est bon. Respirez. Voilà, retournez-vous. C'est très bien. სად მოძებნე შებოთე ამ სიმაღლე აქები? ამას ჩვენი საცხოვრებელი არ ეყოფა. სად მოძებნე? რა, სიმაღლეში იღებს ფულს თუ? სიმაღლეში იღებს თუ სიმსხვეში ჩვენ კი გაგვატყუებს და მე მაინც არაფერი მეშველება. Vous m'adressez la parole, monsieur? Non, monsieur. ახლა შენ გაზდას. თუ შენ კიდე გაზდა გაკლია? მაგიდაზე შუშის ქვეშ. ფული რომ დევს ის მომაწოდე. არაფერს არ მოგაწვდები ფულს, ჩემი წილიდან გეისტუმრე. შენ რასაც გეუბნებიან გააკეთე. მინდა ვაჩვენო, იქნებ ნამდვილია. ამა ყოველთვის ასე იცი. გადაეყრები რაღაცას და ნახავ მე. აჰა. S'il vous plaît, monsieur. Voilà, monsieur. Et n'oubliez surtout pas de prendre vos médicaments 3 heures par jour. Ils vous sont très nécessaires. Oui, tu entends, oui. Alors, vous avez bien compris, monsieur? C'est bon. Au revoir, monsieur. Au revoir, monsieur. Au revoir, tu vas. რა ქენი ახლა ეს? რა ვქენ? მაგათ შემოჩეჩებული ფული იყო და მაგათო დაუბრუნე. და ხალხი ხომ ხედავ? კაც ვეღარაფერში ვეღარ უნდა ენდო? როგორ მომატყუირებს ხომ ნახ? 5 წუთი თუ თამაშობდი, მაშინ ვერ გაიგებს, მაგრამ მე ნახამდი ვისი აჯობებდა. გლის მხარეზე ხარ შენ ბიჭო? გაზეთენ მომაწოდა და კაფეს მიხედე ფესვ ლაპარაკობ. იმ კაცის მე ვერაფერი გავიგე, მაგრამ რა მერე? Κουანაკულო. საქართველოდან სოფლიო ჩემპიონატის ფინალში არ გასულა აქამდე არავინ. წარმოგიდგენია? გასმოგებ ფინალში ხარ. არ მოხდება ციკლობ. ორივეს უნდა მოუგო. ჩემპიონობა გელი. კეთილი. შარა გავარდია ხოდა ციფრაზე უნდა კი. ამომოს. ვეღარ. გადავიდა. გამოძექი დეიშა. შემაშინა იმექიმა. რა თავში ვიხლით იმ ჩემპიონობას თუ კარგად არ ვიქენით? სად მოძებნე ის? ირისყურებიანი ექიმი მაინც
ამოდენა ქალაქი. გრაფი უნდა დავამარცხოთ. უსიკვდილოდ. პირობა? პირობა თვითონ გადახაც. მოგვატყუით. რატომ არ გაგვიხილეთ? გრაფი თუ გადიოდა. იმიტომ ჩაგვიყაჭეს ფული წინასწარ. ავანსი? ფული რო შემოგვეხარჯა? მივაც საცხლებთ უკან რა დაგჭა. გავყიდით რაც გვაბადია. შენი ვალები? ვალებს საფლავში ჩავიდან და საიქიოში დავარიგებ წრუწრულად. სოფას ბალეტი? სოფას ყავწლობებს გავუკეთებ სახელმწიფოს ხარჯზე გამოვუშვებ. დაუვერეგოთ ქემაინც გრაფს გავაგებიოთ აღარ გითხოვთ. გადაირი. მოკლავენ. ცირკში შესვლამდე აგიგებენ ადერს. ვითომ არაფერი ვიცით. უნდა მოვგო ერთი სიტყვით. კაი, მოვგე. ასე დავმარცხი აქ, ბეჭ დაუდებელი ალინური. 20 წლის წინ. Adon nazar yaşayır. Nasıl olur? Nasıl bu halde? Geliyor. Bak ne güzel halde. Bakalım. Yumuşak. Bakarız. Merhaba efendim. Merhaba. Bak bu halde ben satabilir misiniz? Nasıl Sofia? 3 tuman verebilirim. 3 tuman verebilirim başkalarına. Yeter size. Biraz daha ekleyebilirim. Fazla değil ama iyidir yani. 3 tuman. Al sana 5 tuman. 5 tuman olsun. Hayrını gör. Helal olsun. Gidelim. Gidelim. Bak ne iyi hal almış. Renkleri güzel. Şu da var. Daha fazlasına satabiliriz. Biz daha kârlı çıktık yani bu adamdan. Kandaki. Absus Ramuk tatmiyeti. Evet, çok ucuz abi. Evet. Güzel bir kafayı çekelim. Arrêtez-vous, messieurs, laissez-vous ne partez pas. Arrêtez-vous. Gitsene buradan. Venez, venez. Aujourd'hui, dans notre cirque, se produisent les célèbres lutteurs et champions du monde. Monde, Louis Peterson, Raoul Débouché, vous pouvez admirer leur force et leur carrure. Georges Hackenschmidt et Cyclope Belkowski. Kaleniki et les Trumski et le comte Robert. Fekhi gaçere, gaptile basmire. Armayışa, armayışa.
რატო ადიქი? რა გითხრა ექიმმა? იგიდავე. პიანისტთან აქტერი იყო ის ექიმი. აღარ შემოპასუხო გაფრთხილებას მიიღებ. ფოქსტენიან შეჯიბრიდან. ვები დაუკი. აიტაცე, დაიგე. კარგია. მარჯვნივ გადახარე. იატაკ, შენია, ნუ გეჩინია. შენია. არ გაუკვირ. აბა რა უნდა მე? თქვენი შეხვედრის მერს დღეს ხალხი გადაწყვეტდა არა ჟიური და რეფერი. ეჭებზენაც რომ დასცე. 1-2 წუთი გააჩერეთ, თორე გამარჯვებას არ მოგცემენ. აბა შენ კი არ შემარცხინო. ამათ პროტესტს სამართლიანად ჩაქვიან. მიაქაღარ გავაჩერება და მე კი არ დაბალაბარგო. წელში არ შეუშვა იცოდე. Io protesto in nome d'Italia. Questo signore aiutava con i suoi consigli a quell'atleta. Messi? Reste tranquille. Chers spectateurs, la protestation du jury est juste. S'ils n'arrêtent pas de parler leur langue qui est pour nous incompréhensible, le lutteur et son entraîneur seront ajournés et immédiatement mis dehors. Aio? Amgenis dasatsinit gavti. Normale Valeride! Გამოვგე ბიჭო! სადვირვიო? ლეჩხუმში კი არა იქ აღინდა. გამოადგი ფეხი. საბალეტო სტუდიაში არ შევიარო? ბალეტს გასაკობენ შენ ჩოდმალე. ცოტა მოუკელი მაგრამ იჯებს შესაყოლა შეძლებ მე. მე ისიც არ ვიცი სად მირვიო. სასტუმროში. ავიღოთ რაც გაგვაჩნია და მოუსვათ აქედან. მარსელამდე თუ გავაღწიეთ არა გვიჭის. ქვეყნის ნაცნობი მყავს სპორტში. რატომ არ უშევდი იმ კაცს ლეიბიდან? ჭიდაობის დამთავრებას აღარ აპირებდი? შენ არ მითხარი 2 წუთი გააჩერეო. სადმე თვალა ახლა იქ წუთები? სწორად ვეკეთ, თუმცა უკვე აღარ ავიგიშილ და პირს. ესეც ჩვენი სასტუმრო. Ah, c'est vous, messieurs. Je vous en conjure, rebroussez chemin, car votre vie est en danger. ჩვენთვის მოუსწრია თურმე. დაგხოცავენ. უსმალებ. ოსმალებს აღა უნდა. გაუსიძია შეგერებდარ, გელმაქიმურეა. რა უნდა და მემეძებ. ეკინი რაღაცა გეცემ. სასტუმროს ხალი ჩამემყიდა და როდის მოასწრე. შოადრესე. Dünyanın kaç kucak olduğunu. Hazır, yardım et. Da şuşavene tanıt. Demek ki bu sağda. Arkadaş. Pardon. Oui, monsieur. Aérodrome. Entendu. ეს გამარჯვ. ამას ერთი კაი კეტი მირჩენია. სად გიშოვნო ახლა კეტიად? Hanno preso la macchina! Fuggono!
Vediamoci ragazzi, porca madonna! La guida Casconi. Vivi. პირდაპირ მინდორში შევარდი ბიჭო. უკან უიხედავი, მოკვდი. გოგონო. კაცელებამდე ანტრიალ მინდორში შევსვლას ვერ გაბედავენ. ზისამოსლად გიპოსვეშილი გადაყოფრას მარსელში. თუ გაგიჭირდათ გადაკიყვანდო. ხო დაგვირდა ამაზე მეტი. რა უნდა გავიჭირდეს? იქნებ დაგესვენაც ლევს უთქა. აი, უარესი უნდა ვიეროთ, თვითფრენას უნდა მივაგნებთ. რა ცვიდა? სოფლიო ჩემპიონობა გაგაგდებინეს ხელიდან, მაგრამ არ იჯავრო, ყველაფერს მოესწრები. კი, მაგრამ როგორ გადაგვეფრეს პოსპეშილი ოთავეს მარსელამდე? ოთარ შეკვირდა, უარს გვეტყვის თუ? მისი თვითფრენავი ორ კაცზე მეც ვერ ერევა. შენ ჩაუჯექი, მე სიმაღლეს ვერ ვიტან. რამეს წამოვყვები? არ დავიტანე. დავჭით ძალიან დავიელი. გზის პულიც აღარ დაგჭა. თუ შენი თავით თან გახლავს, ღარიბად არ იხსენებიო. თუ არ გაგიგია, ახლა გაიგონე და დაიმახსოვრე. ისე უფლობა. შედობიან ცხოვრებას და დასვენებას რომ მაპირებდი. მალე დავისვენებ ისედაც ვატყობ. ფულიც დავკარგეთ და ჩემპიონობაც, მაგრამ ყველაფერს დაკარგვა შეიძლება კაცობისა და ადამიანების გარდა. ყველაფერს გაკიდვა შეიძლება სამშობლოს გარდა. შენი უბედური ხალხი არ უნდა დაივიწყო რა დღეში სამლად ჩამარდები. შენი ენის შეგინების უფლება არ უნდა მიცე. არავის. ვაიმე, ბაჰადურ. რა მოგივიდა? აი დედა. რა დაგემართა შეგაცა? რა ვიცი. ჯანდაბა. ეს ამოიდო თავქვეშ. ძაღლი გოშლობით არ ვაგდება. ვეშინი. შენ არ გაცივდე. მე რა გამაცია? ჭიდაობა ვითიცა საინტერესო. შენაირი ტალანტები უდევიან. ხანდახან. დიდი ხნით გაფერფთავდება ცა. და მერე რომელიღაც ვარსკვლავი გამოანათებს. და ის ამალი წავამეხო, არ გახსენებია თუ რა იმებს არ დეველიდება. ბიჭო გალენიკე. თუ რა მოხდეს არ შეგეშინდეს. რა უნდა მოხდეს? რა ვიცი, ყველაფერი მასალოდნელი. აქ რომ არ დამტოვებ ვიცი და იმედად აგვიმყოფა. მსოფლიო ჩემპიონი რო გახდები. საფლავში გამარჯვებისას ჩამოვძახი და გავიგებ. ასლაპარაკობ შეგაიგაცო. შენაირი კაცი მეორე ხომ არ დაიბადება. ნუ გამიშვება, მგავუგებარ ქვეყანაში მარტო. გალენიკე ბიჭო. ხამია თუ დღე. დღე. თუ არიანათებს თუ მზე. მზე. გაიხდე. მზე. დათია კალენიკე რა ბოშო კალენიკე რა საიდან გაცი ჩემო დათია რა ვიცი რა საკეთე ნიმზის ბასი გამედაინდა ქუთაისში და აქეთ წამოვედი მარსელში ძვირიაო შავიდან არ ვინ გაკეთებიო ასენიზე შენები როგორ არის
რა უჭით არიან რა. კი მარა შენგან დიდი მოგინაილი დადგაო. ასეთი ხმა მოვიდა ჩვენთან ზემოთ ვეცხუში და შენაგანა პიცაციკა. უსვაგროვე, მამობილი მყავს გადმოსასვენებელი სამშობლოში. უფ. ბევრი დაჭირდება მაგამ და ბევრი. ამას გავყიდი და მელ დაგეხმარებ. ეგრო საქმეს შველიდეს. აბა რა შაფათვიდა ამდენი ფული. სხვა რა ვახარ ბიჭო რა ვახ. რა მიშა სხვა. ამას გავყიდი და დაწყას გავახერხე. მე ხო ჩამოხვალ და ხომ მოგვიხალავ დედონიგოს. ჩამო. შენ მასწავლებელი ბიჭო ვეღარ დამც. ზის ახლა მზიკურზე და გზას უყურებს. შენ გელოდება. დედონიგოს ვეღარ ხალა. ყვავილი სპენტეროზე და შუტ ენაყოფს თუღა ჩამოაგდებს ხანდის. ეგ არის და ეგ. ჩამოხვალ კალენიკე. ჩამო. მოგვიხალა დედონიგო. ჩამოვალ და მოგიხალა. დაბარასვიდე. კარგად ვინც არ მიცნობს ვერ მიხვდება ვერასოდეს რა კაცი ვარ რა ღმერთი მწამს რისკი ვინც არ იცის აღარ მიკვირს არის მოდეს რომ საჭით ვერ მოგებსამს ერთი მაგათარი დაკრეა მაგრამ ასე უზომო უგებები წედია ყველაფერს მოსაგვარი ასარა დავიღალე და არ ვიღარ ჩვენს მოვისმინე ცხოვრება ცირკია ლაბარაკი აღარ უნდა თეთრი ვერას დროს გაშავდება ხოდამეს თამაშობს სულელი მოწყუდეს უნდა ამით არაფერი შავდება სიგეთის სამსახურშია და მეჯერებს სწორედ ასეა არ ვჩივი და მაინც სიმართლე ხომაშია გული რომ ტივილი სამზეა